კი იყო ჩასული კახკალაძე და თქვა რომ 17 შენობა 17 კორპუსი უკვე აქვს გაზი არც ერთს არ აქვს ფაქტ-მეტრის დასკვნით დეპუტატ პავლე კუბლაშვილის ეს განცხადება არის მეტწილად სიმართლე 2014 წლის 4 ივნის წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში ენერგეტიკის მინისტრი ტკიბულში იმყოფებოდა და მოსახლეობასთან შეხვედრა გამართა. 7 კორპუსი უკვე საცხოვრებელი გაზიფიცირებულია და 2-3 დღეში მათ უკვე ექნება შესაძლებლობა ისარგებლონ ბუნებრივი აირით. ეს პროცესი გრძელდება 2014-ში ქალაქი სრულად ექნება გაზიფიცირებული და 2015-ში ყველა ის სოფელი სადაც შესაძლებელია ცენტრალური მაგისტრალის მიყვანა. მეორედ ენერგეტიკის მინისტრი ტკიბულში 2014 წლის 8 ივლისს იმყოფებოდა. გაზიფიცირების პროექტის მეორე ეტაპზე ისაუბრა და აღნიშნა რომ ქალაქის გაზიფიცირება არა 2014 წელს არამედ 2015 წელს დასრულდებოდა. ენერგეტიკის სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად 2013-2014 წლებში 150 აბონენტის გაზიფიცირება მოხდა. გეგმის მიხედვით ტყიბულში გაზიფიცირების სამუშაოები 2015 წელს უნდა დასრულდეს, ხოლო დღეისდგომარეობით კი სამუშაოები 70%-ია დასრულებული. ენერგეტიკის სამინისტროს ვებგვერდზე მოცემული ინფორმაციის თანახმად გაზიფიცირების პირველი ეტაპი 2014 წლის 3 ივნისს დასრულდა. ბუნებრივი აირის მისაღებად 4 საცხოვრებელი კორპუსი, აგრეთვე საავადმყოფო, სკოლა და სასამართლო შენობა მომზადდა. ჩვენ აღნიშნული ინფორმაციის გადასამოწმებლად ქალაქ თემურს ვეწვიეთ და ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროს თემურ კუბლაშვილს შევხვდით. ტკიბულის მუნიციპალიტეტში 2012 წელს დასგომარაგების სამუშაოების წარმოება ეწო კომპანია იტერა. თავის დასაცეთ ძნელაღობას. შემდეგ არ იყო გაცემული მშენებლობის ნებართვა. ადედაც მოუწია აღნიშნული კომპანიას საჯარო სანქციების გადახდა. ამის შემდეგ 2015 წლის იანვარში მიღებული იქნა ექსპლუატაციაში აღნიშნული მაგისტრალი და სამუშაოები გაგრძელდა სოფელ ჯორჯია, რომელიც დღეისდღომარეობით ტკიბულში შეასრულა სამუშაოების მთლიანი მოცულობის დაახლოებით 60%-მდე. დღეს არც ერთი ოჯახი არ არის ჩართული, უკვე დაწყებულია ინტენსიური მუშაობა. უახლეს ერთი კვირის განმავლობაში ჩაითვლება ერთი კორპუსი. ენერგეტიკის სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად გაზიფიცირებულ ობიექტთა სიაში ტკიბულის საავადმყოფოც არის მითითებული. ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით საავადმყოფოს დირექტორ იური ელიაშვილსაც შეხვდით და კომენტარი ვთხოვეთ. პრობლემა იყო ის, რომ საავადმყოფოს არ ქონდა გაზი, ბუნებრივი ეს რთული პრობლემაა. მე დავიწყე ფიქრი ამაზე და თქვი რომ რატომ არ არის გაზი? სოკარ ჯორჯიას მიმართე, სოკარ ჯორჯიამ თქვა რომ ჩვენ გაზს შემოგიყვანთ. მე აღმოჩნდა რომ ვერ შემოყავთ, რატომ? იმიტომ რომ აი ეს ხაზი, რომელიც ტკიბულში შემოვიდა, არ იყო არავის ბალანსი. ესაკითხი ეგ რომ მოგვარდა, არის ალბათ თავრობის სასოკარ ჯორჯის შეთანხმებით და ადგილობრივი ხელისუფლების შეთანხმებით, სულ გავიდა ერთი თვე და ერთ კვირაში ჩვენ გვექნება გაზი. ჩვენ კვლევის შედეგად აღმოჩნდა, რომ ტკიბულში სამი ოჯახის გარდა მოსახლეობას ბუნებრივი აირი არც ადრე მიეწოდებოდა და არც დღეს მიეწოდება. 2013-2014 წლებში რეალურად ახალი აბონენტები არ დამატებულან. ენერგეტიკის მინისტრი 2014 წლის ზაფხულში ტკიბულში სტუმრობისას აცხადებდა, რომ 7 საცხოვრებელი კორპუსი უკვე გაზიფიცირებული იყო და ბუნებრივი აირი 2-3 დღეში ჩაირთვებოდა. თუმცა ფაქტია, რომ ბუნებრივი აირი იმ აბონენტებსაც კი არ მიეწოდება, სადაც გაზიფიცირების სამუშაოები უკვე დასრულებულია. ხორო თბილისის ქუჩაზე ვარ 90 წლის მოხუცი. გაზი არ აქვს, არა მარტო მე, თელ ჩვენს იმას არ აქვს. უბრალოდ სატყიბულში და სადამე მგონია. არ არის ერთ ტყიბულში გაზი და არც არასდროს არ ყოფილა და აპირებენ შემოსყვანას. ტყიბულში არის უკვე ტრუბები გაგებული და თელი ტყიბულის უმრავლეს მოსახლეობას გაზი არ აქვს და შეშიფრებიან ძირითადად და მილები არის როგორც ვთქვით გაყვანილი, მაგრამ არ შემოხს და არ თბებია. გაზი არ გვაქვს სახლში. ეს სწორედ ის კორპუსია, რომელზეც ჯერ კიდევ გასული წლის ივნისში ენერგეტიკის მინისტრი მოსახლეობას პირდებოდა, რომ 2-3 დღეში ბუნებრივი აირი ჩაირთვებოდა. თუმცა, როგორც ხედავთ, ტყიბულის მოსახლეობას ბუნებრივი აირი დღემდე არ მიეწოდება.